როსკუთხე ნინო მანტიკა. პირადი კონსულტაციები არის პროცესი. რა უნდა გაიგოთ ახლა თქვენს ცხოვრებაზე ამ ეტაპზე? რა ეტაპზე ხართ? Tremleb გადმომწვინდა. ეს იმას ნიშნავს, რომ აქ არ არის გამორიცხული ძალიან თქვენ საქმეს, თქვენ ზოგადად ისე გიყურებენ, რომ რავი არ თვალი ახლა, მაგრამ აშკარად არის, რომ რაღაც დიდი თვალით გიყურებენ, მოდი ასე გეტყვით. აქ კითხვა მქონდა, რა უნდა იცოდეთ ახლა, ხო, ამ ეტაპზე, რა უნდა გაიგოთ. ეს არის ცვლილების პერიოდი, რაც დასრულდა რაღაც ძველი, შესაძლებელია რამე კარმული დაასრულეთ. თქვენ გინდათ არ გინდათ, ეს უკვე დასრულდა. და აქ არის ის მომენტი, რომ ახალი ხედვა, ახალი ხედვა კი. ნახეთ, ძალიან უცებ მომენტალურად, თითქოს აი ხვალ რო სხვა ადამიანი გაიღვიძებთ, ესე იქნება. რაღაც ძალიან დიდ ცვლილებას სიახლეს შეამჩნევთ საკუთარ თავში, თითქოს სხვა ადამიანი ხართ. მართალი აქ ძალიან დიდი მოთმინებაც კი. ძალიან დიდი დათმენა. გაიარეთ, ანუ მოგიწიათ, ნუ ცხოვრებაში კი ბატონო, გაიარეთ. და იცით რა, ამის საზღავრი უნდა იყოს ზუსტად 10 თქვენ უფრო მეტი დავშოთ წარმატებისკენ გადახვიდეთ. აქ მხოლოდ გჭირდებათ ცივი გონება, რომ იცოდეთ და თქვენი საზღვრები. რაც არ უნდა არასასიამოვნო რაღაც თემა იყოს, უნდა სიმართლეს გავსწორეთ თვალი, თქონ გამოიყენეთ ცივი გონებად. კარგი, მოდი ვნახოთ მაშინ რა ეტაპი დასრულდა თქვენ, არა რა ეტაპი დასრულდა, აღარ გვინდა ეს წარსული. ეს რაც დასრულდა, რა შემოდის მაშინ? კარგი, ცუდი, კარგ ეტაპზე დგას, სწორ ეტაპზე მე სადღაც სწორი კი დაფიქსირდა აქ პრინციპში, მაგრამ მოდი მაინც განვაცოთ, ხო? ეს ყველაფერი რას მოგიტანთ აწეს სამომავლოდ, რა შეიძლება, რა წარმატება, ნუ ესე გამოვიდეთ წარმატებაში. გამოვიდა გაშლა. სიბრძნე. ნაყოფიერება. ცივი გონება, თქვენ ზუსტად ნახეთ, მოგცემთ იმ ნაბიჯებს, იმ გადაწყვეტილებას, რაც ნახეთ მოგიტანთ წარმატებას. აქ კი ბატონო არის შრომა, მე არ ვამბობ, რომ შრომა არ მოგიწევთ. ისევ დისციპლინაზე მაქვს აქცენტი, იმიტომ რომ ერთ კი მოისმინეთ წინა ვიდეო, თუ არ მოგისმენიათ, მაშინ ეხლა
გავაკეთებ აქცენტს, მაგრამ ზოგჯერ არის, რომ კი, მოისმინეთ, მაგრამ ერთხელ ნათქვამი თითქოს არ არის საკმარისი აქ თქვენთვის. აქ გჭირდება შრომა, დისციპლინა, მოთმინება და ნაბიჯ წინსვლა. თქვენ ნახეთ, საკუთარ თავში გაქვთ აქ პასუხები, გაქვთ სწორი მიმართულება. თქვენთან არის სტაბილურობა. და წესით უნდა მიიღოთ შედეგები. უბრალოდ აქ ჭირდებათ თანმიმდევრობა. ესე ქაოსური კი არა, დღეს ერთი ხვალ მეორე იმას დაასრულებენ, ესეთი კი არა, თანმიმდევრობა უნდა შექმნათ აქ. საკუთარ გამოცდილებაზე დაყრდნობით შეგიძლიათ შექმნათ. გაიგეთ? საკუთარი გამოცდილება ან რაღაც აი გამოცდილებიდან მიღებული გადაწყვეტილებები გჭირდებათ და არა ისე უბრალოდ სპონტანურად რამე. რაც მოგიტანს სხვადასხვა სტაბილურობას. კარგით ვნახოთ კიდევ რა გჭირდებათ და რა შემოვა. აქ ასეთ რაღაცას გეტყოდით კიდევ. აქ შესაძლებელია გქონდათ ის მომენტები უკმაყოფილების, ხო, რაღაც საკუთარ თავთან. შეიძლება ვერ ამჩნევთ რა გაქვთ. ეს არის უბრალოდ ანალიზი, როცა სჭირდება ადამიანს. კი, უნდა დაჯდეთ და გადაახარისხოთ, გადაანალიზოთ. უკმაყოფილება ერთი მხრივ არ არის კარგი, თუ ვითარდები, არ არის ცუდი, უბრალოდ თუ ვითარდები ამ შენი უკმაყოფილებით, ნახეთ, თუ ვითარდები. მაგრამ თუ უბრალოდ ჩერდები, მაშინ ეს ცუდი არის. შენ თუ გეხმარება, ეს შენი თავით რაღაცებზე უკმაყოფილება, ნახე, იმაში რომ უფრო მეტი დისციპლინირებული გახდე, უფრო მეტად მიაღწევ, მაინც მივაღწევ წარმატებას. იცით რა, ეს არის კრიტიკა, თუნდაც ადამიანმა გითხრათ, ოღონდ ესეთ კრიტიკას პირიქით მადლიერი უნდა იყოთ, თუ ვინმე ისეთნაირად გეტყვით, რომ ეს თქვენ მუღამში ჩაკაგდებთ და გადახვალთ უკვე როგორ იმას, მაინც ვიზა მას, ქვი არ მაქვს და რაღაცა გაიგეთ, მაქვს ეს ყველაფერი მე შემიძლია, ხო? გამოიმუშავებთ იმ ენერგიას, იმ ცოდნას. ესეთი კრიტიკა უკვე ეს არის ჯანსაღი, მაგრამ როდესაც ეს კრიტიკა თქვენ გაჩერებთ და ფარხმას დაგაყრევინებთ, ეს უკვე ეს აღარ არის კარგი. ამ შემთხვევაში პირიქით თქვენ რაღაც პოზიტიური გჭირდებათ. თუმცა გეტყვით, რომ ადამიანი, რომელიც ყოველთვის გაქებს, ეს არ არის სწორი მიდგომა. რატომღაც ბევრ თქვენთაგანს ეს გონია, რომ კარგია. შეიძლება უთხრათ, შეაქოთ, მადლობა გადაუხადოთ ადამიანს, მაგრამ შექება ეს იმას ნიშნავს, რომ ადამიანი რომ მირბოდეს, მირბის და მომენტალურად კაბაზე ფეხი დააბიჯოთ ან შარვალზე. რა დაემართება? წაიქცევა. თქვენი შექება ზოგადად ასე მოქმედებს ადამიანებზე. ნამეტანი არაფერი არ ვარ გა. ესე იგი ახლა ერთი მოდი აქ პატარა ჩანართს გავაკეთებ.
თუნდაც ჩემთან მიმართებაში, ხო? ან ძალიან ამბობ ესე უკმაყოფილება არა კაცო, მაგრამ აი ძალიან რო გადაიტყავებთ ენაზე ტყავს, ეს არ არის კარგი. რომ იცოდეთ. მე ვხვდები, რომ ეს თქვენ ბევრ თქვენთაგანს უბრალოდ არ ცოდნით გემართებათ და ეს კარგი არ არის. ეხლა მე რამდენად დამაზარალებს ეგ სხვა თემაა, მაგრამ მე შეგიძლიათ სხვა ადამიანთან ჩემთანაც რატო არა ცოტა გავფრთხილდით, ისწავლეთ და სხვებთანაც გამოიყენეთ, ეს არ არის სასარგებლო ენერგია. ეს არის ის, რომ თქვენ უკვე ადამიანი შეაფერხოთ, შეაჩეროთ. ასე მუშაობს ეს სამწუხაროდ. ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს ყველაფერი რაღაც კი, მადლობა, კარგია, უკმაყოფილი რაღაც ან ერთჯერადად გადაიტყავთ ენაზე ტყავი, იმიტომ რომ გინდათ, ხო, ეს გააქვთ სულიერ მოთხოვნილებაში, ხა გინდათ გამოხატოთ და, მაგრამ მერე უკვე უნდა ისწავლოთ დაბალანსება ამ ენერგიის. ნახეთ, მოდი ასე გეტყოდით, ჯანსაღი შექებაც კარგია და კრიტიკაც კარგია. თუ ადამიანი ამ შექებით ისე მოტივირებული ხდება და წინ მიდის, ძალიან კარგია, მაგრამ შესაძლებელია გაჩერდეს. თუ კი ამას უკვე შეამჩნევთ თქვენს თავს, ან იცი რა, თქვენც უნდა დაუკვირდეთ. მაშინ გამოდის, რომ თქვენ კრიტიკა ცოტა გიხდებათ, რომ წინ წახვიდეთ. და ნუ შეეცდებით ადამიანებიდან საქებარი სიტყვები მოიპოვოთ. მადლობები მოიპოვოთ. კი, მადლობა საჭიროა, მაგრამ თლად ასეც არ არის, მოდი ასე ვთქვათ. ზოგჯერ მადლობის გადახდა თქვენთან, თქვენ უნდა გადაიხადოთ, მაგრამ თუ ვინმე არ გადაგიხდის, ნახეთ ის რაღაც თქვენ გააკეთეთ სიკეთე, ან რამე გააკეთეთ და ვიღაცა მოგიხადათ მადლობა. всё, მიიღეთ თქვენ მისი საზღაური, ჩათვალეთ. მაგრამ თუ ეს დაავიწყდება ადამიანს, აცი აღარ დაგავიწყდებათ მადლობის. ჩათვალეთ, რომ თქვენ სამომავლო რაღაც, მოდი ასე ვთქვათ, ჰონორარი თუ რაღაც, აი დანაზოგი გადადეთ თქვენს ყუთში. გაიგეთ? თქვენ არ ზიანდებით, ის ზიანდება, ვინც მადლობა არ მოიხადა. მაგრამ აი ეს შექებაც, ნუ იმედია გაითვალისწინებთ. აკაშკარად როგორი რაღაც არის იცით? ყოველ შემთხვევაში თქვენ თუ რამე, ახლა მე წარსული არ მინახავს, მაგრამ გქონდათ აშკარად, ხო, ის მომენტი, რაღაც ცვლილება ხდება, ცვლილება უკეთესობისკენ მოხდება იმ შემთხვევაში, მე აქ რჩევაში, რასაც გიფიქსირებთ, ეს უნდა გაითვალისწინოთ. სხვა შემთხვევაში არა, ხო? აი წარსულში მაინც მიფიქსირდება, რომ რაღაც ვერ დააფასეთ, ვერ შეაფასეთ. გაიგეთ? ცდილობ ჩუმად მოვწყობო ყავა. კლუნჯის გარეშე. იცით რა არის? ზოგჯერ უნდა იყოთ გაბედულიც. ესეც არის. აი ვიღაცა შეგეწინააღმდეგათ. მოდი ასე ვთქვათ, მიდიხართ მომენტალურად და წინ რაღაც დაგხვდათ ბარიერი. არის ადამიანი გარისკავს და დაუშვათ გააგრძელებს, გადახტება, ან რა შეებრძოლება, რა ვიცი, რაღაცა დაგხვდათ წინ, კაცო, ახლა დათვს არ ვიტყვი, დათვების ახლა და ჩვენს ეპოქაში, მაგრამ
და აქ ვთქვათ დათვი. ხანდახან ნახეთ, უნდა შეებრძოლოთ, მით უმეტეს, როდესაც ეს შეგიძლიათ. აქ შიშმა მორიდება, მოდი ერთი მე, ასეთ რაღაცები აი შეგნებულად რომ თავს გარიდება, ესეთი რაღაცები არ უნდა იყოს. ხანდახან გამბედაობა საჭიროა. მე აქ ეტყოდით, რომ აი გაბედეთ, გამბედაობისკენ მოგიწოდებთ თქვენ დღეს ტარო. მაგრამ იყავით ფრთხილად, ნახეთ. მოკლედ როგორ აი ისეთი გაშლა არის, ნამეტანი არც მწვადი დაწვათ, არც შამფური. ესეთი პოზიცია გიფიქსირდებთ. აი ამ გაბედულებაშიც ესე გეტყოდით. იმდენად არ იჩქაროთ, ეხლა ასე თქვა, ნინომ და ზეოჰად. გადავჭრი ყველას კოჭიებში, ესე კი არა, იმდენად არ იჩქაროთ, ამან წარუმატებლობა, შეცდომა გამოიჭრას. არა, იჩქარეთ, ცოტა მოქნელი უფრო უნდა იყოთ. მაგრამ თქვენ რომ ეს ახალ პოზიციაზე გადახვიდეთ, ახალზე. და თქვენ ხო გინდათ რომ რაღაც უკეთესობისკენ შეიცვალოს. იმიტომ ისმენთ ამ გაშლას, ხო? თქვენ აუცილებლად გჭირდებათ რწმენა უპირველესად საკუთარი თავის. მაგრამ იცოდეთ რომ აქ ახალი რაღაც ეტაპი, ახალი კარები, ახალი გამოცდილება. თითქოს მე ვფიქრობ რომ თქვენ გაიარეთ რაღაც კარმული. ის კი არა, წრეზე არ ბრუნდები თქვენ. არა. ეს უკვე მოსალოცი არის, იცით, ეს ძალიან კარგია, რომ იგივე წრეზე არ დაბრუნდებით, ანუ ესე იგი თქვენ ერთი საფეხურით, აი ესე აინაცვლეთ, სხვა ეტაპზე გადახვედით. თქვენ როდესაც თქვენს კარმას ვერ ამუშავებთ, მაშინ ხდება წრეზე ტრიალი, ბრუნვა. იგივე და იგივე მეორდება და მეორდება. ნუ რა ხდება, ჯადო გამიკეთა ვიღაცა. ნუ შეიძლება იქ დაზიანებაც იყოს, მაგრამ ესეც დაზიანება. თქვენ ვერ იპოვეთ, როგორ მოაგვაროთ. როგორ მოაგვაროთ და ერთი და იგივეს რომ იმეორებ, ამას უნდა დაუკვირდე, ერთი და იგივე მოქმედება გაქვს. ესე იგი, ამ მოქმედებამ რომ არ გაჭრა ამ ერთხელ, არ გაჭრა მოქმედება. ესე რაღაცა უნდა შეცვალოთ. თუ მაინც ვერ პოულობთ პასუხებს, უნდა გაიაროთ დიაგნოსტიკა. ხო. ვინც ამ პასუხებს გაპოვნინებთ, ოღონდ ისეთებთან. აქ მე გეტყვით, რომ კი არსებობს. რა თქმა უნდა არსებობს აქ სხვა, ანუ ახალი გზა, ახალი მიმართულება, შესაძლებლობები. მაგრამ ყველაზე დიდი გაფრთხილება ის ამოდის აქ, რომ ემოციებით არავითარ შემთხვევაში არაფერი არ გადაწყვეტოთ. ხო, აქ თქვენ შედეგებს მიაღწევთ მუდმივი შრომით, მოთმინებით. არ არის გამორიცხული თუ მანამდე ძალიან ადვილად გეძლეოდათ რაღაცები, ახლა უკვე ზუსტად ის ეტაპი იწყება. ხო, ეს ახალი ეტაპი უფრო მეტი შრომა, უფრო მეტი მოთმინება. მოკლედ აქ უნდა იცოდეთ რა თქვენი საქმე, რა როგორ აკეთოთ, დაღუნოთ თავი და აკეთოთ თქვენი საქმე. შრომა და მოთმინება, შრომა და მოთმინება. მაგრამ ნახეთ, ეს გაგრძელდება გარკვეული პერიოდი და ამასაც ექნება მერე თავისი დასასრული. ესეც რაღაც კარმული ეტაპი არის თქვენში, ხო, თქვენს ცხოვრებაში, ახალი ეტაპი დაიწყო, ახალი ციკლი. სადაც გეუბნებიან, უკვე შენ გადახვედი, იშრომე, მოითმინე, იყავი პრაქტიკული, მუდმივი შრომა გჭირდება თოღონდ, მუდმივი. და მომთფენი და კიდევ რა გითხრა, ხო, დისციპლინა. აი ეს გამოიმუშავე. აი ესეც მე ნახეთ, ეს ამ კარმულ ეტაპსაც რაღაცა დროში გაივლით და შემდეგ ექნებათ
ძალიან კარგი შედეგები არ არსებობს, აი ამან მე რასაც გეუბნები თქვენ, თავისი შედეგი არ დადოს. აქ უკვე ტარო აღარ გჭირდებათ. ეს არის 2x2 4. აიგეთ? აქ თქვენ უნდა გადაწყვიტოთ უკვე. თქვენ უნდა მიიღოთ ეს გადაწყვეტილება. შეიძლება არ გინდათ ახლა აქ სიამოვნოთ მარტივი რაღაცა უფრო ან უფრო სხვა რაღაცა იდეაში გქონდათ. ვისთვისაც ეს გაშლება, მაგრამ თქვენ ამას უნდა დაემორჩილოთ. აქ არის, როგორ იცით, აქ მე არ მაქვს ის პოზიცია ახლა გითხრათ, რომ არჩევა თუ გინდათ თქვენ წარმატება, ამას უნდა დაემორჩილოთ. თუ თქვენს გემოზე გააკეთებთ არჩევანს, მაშინ მე თქვენ ამ ყველაფერს ვერ გპირდებით. იმიტომ რომ თქვენგან ახლა ამას მოითხოვენ. კიდევ არის აქ რამე, რაც უნდა იცოდეთ, მოდი ასე ვთქვათ, ასე ვკითხოთ. კიდევ არის აქ რამე, რაც უნდა იცოდეთ. კითხვაც ძალიან ისეთი იყო და არკანებიც ძალიან კარგი ამოვიდა. სხვადასხვის. აქ პირდაპირ გეტყოდით. თქვენ ძალიან თქვენში უფრო სწორად. ძალიან ბევრი ინფორმაცია დევს რეალურად. აი აქ კითხვა ზუსტად მე დავდევი ის და დავსვის რომ არის რამე კიდევ რაც უნდა იცოდეთ, ხო? ნახეთ, ემოციების კონტროლი. ეს აუცილებლად თითქოს იგივე წრეზე დავბრუნდი პრინციპში, მაგრამ კიდევ ავხსნი. კიდევ სიმშვიდის შენარჩუნება და ისევ ძალიან დიდი ფიქრის ანალიზის შემდეგ დამშვიდებულ პოზიციაზე გადით, გარეთ ყავა დალიეთ, წყალი დალიეთ, სადმე წადით, მერე მიიღეთ გადაწყვეტილებები. ყველაფერს დააკვირდი, რა უნდა იცოდეთ. დააკვირდით. ყველა ინფორმაცია გადაამოწმეთ. მაგრამ თქვენში არის რაღაც კიდევ დაფარული. თქვენთვის ჯერ ღია სამყარო არ არის. თქვენთვის ჯერ სამომავლო დაუშვათ რა სურპრიზი გელოდებათ, ეს ღია და გახსნილი არ არის. ნახეთ, აი ამიტომ ითხოვენ თქვენგან ამ დისციპლინას, იშრომე, როგორ თქვი ზემოთ, ეს რაც თქვი, მოისმინეთ. მუდმივ შრომას, რაღაცა დისციპლინას, ხო, განსაკუთრებულს. დაღუნე თავი იშრომე, როგორც თქვი, მოისმინეთ ისევ. ვერ ვიმეორებ იგივე სიტყვებს, იმიტომ რომ რაღაცა ენერგიით წავიკითხე. ნახეთ, ამიტომ ითხოვენ, აი ეს დაფარული შენში კი რაღაცა ძალიან დიდი ღრმა ცოდნა. ან ძალიან დიდი შეიძლება კარები გაიხსნას თქვენს ცხოვრებაში, რომელსაც ჯერ თქვენ ამას არც გიფიქრიათ, არ იცით. ესე გამოდის, რომ თუ თქვენ ამას დაამუშავებთ, ამ კარმულ ეტაპს, ეხლა სადაც გადახვედით, ახალ ეტაპზე, თქვენ აუცილებლად თქვენთვის გაიხსნება სულ სხვა საზოგადოება. კი ვთქვი ეს პრინციპში, სანამ ამოვიღებდი არკანებს, მაგრამ აი კიდევ ესე დამიფიქსირდა. უბრალოდ ყურადღება, საყურადღებო. აი აქ მართლა ეს სიტყვები როგორ მომეწონა, ამსაწერი სიტყვები. აი მომეწონა რა გავაკეთო. იმდენად მომეწონა, ვერამდენი გაშლაში უკვე ვიძახი. კი, ეხლა ამსაწერ სიტყვებს გეტყვით. ყურადღება მიაქციეთ, რაზე ხარ, რა გაქვთ აკვიატებული, მიჯაჭვული თუნდაც.
რა იწვევს თქვენში შიშს, ცთუნებას? ეს თქვენ გზღუდავთ. ეს თქვენ გიშლით ხელს, აი, ეს მონახაზი, მე თქვენ რაც გითხარით, რაც უნდა გააკეთოთ. აქ რაღაც არის კიდევ, შეიძლება საკუთარ თავს რაღაცას აიძულებთ იმაში. არა იცულოთ. თუ თქვენ ამ წუთში ეს ყველაფერი არ შეგიძლიათ, ჯობია დაისვენოთ მაშინ. თუმცა ახლა დასვენების დრო აღარ არის. всё. მოქმედებაზე გადადით გეუბნებიან, მაგრამ ახლა თუ უნდა აიძულოთ საკუთარ თავს ეს ყველაფერი სხვა გამოსავალი არ არის. ხო ჯობია დავუშვათ ერთი კვირა, ძალიან არ დარჩეთ დასვენების ზონაში, აი კომფორტი, ხო? კომფორტის ზონაში მე და ეს დასვენება არ გაგიგრძელდეს. ახლა მე ერთი ადამიანი ვიცი, მაისიდან რო იწყებს დასვენებას. სექტემბრამდე, ესე იგი, სექტემბრის ბოლომდე, ბავშვები სექტემბრის ბოლომდე არ მიყავს სკოლაში. მგონი დასაწყისო, ну, როცა იწყება, რა ვიცი, თუ ოქტომბერში იწყება სწავლა. მე 1 სექტემბერს ვიწყებდი ყოველთვის. ეს არ ვიცი, როდის იწყება სწავლა, მაგრამ ეს ზუსტად ვიცი, სექტემბრის ბოლომდე ისვენებს. და რო არ იფიქროთ, ისე უბრალოდ ისვენებს. რას ლაპარაკობთ, 300-500 ლარს იხდის სასტუმროში ღამეში და ერთი ადგილი და მეორე ადგილი. ეს ერთ კომფორტის ზონა უკვე, ხო? ესე არ გაგიტკბეთ ახლა კაცო. ვიღაცამ თქვა მაგდენი საშუალება სადა მაქვს. ხო, არა, საშუალება იცით რა არის? თქვენ დასვენება ეს ახლა მაგალითად მოვიყვანებთ, თორე ფული და ეს 300 ლარიანი სასტუმრო არ ნიშნავს დასვენებას. რა ვიცი, მე მაგალითად საერთოდ ვერ ვისვენებ მაგნაირ ადგილას. რაც არ უნდა გაგიკვირდე და პირიქით მიკვირს. და როგორ უყურებ, იცი, ამას ერთხელ ისეთი თავმოწონები რა მითხრა ახლა და ალბათ ეს ყველაფერი კარგია მეთქი ახლა გარემო მართლა კარგია, მაგრამ 1-2 საათი კარგი, 1 დღე, 2 დღე ჯანდაბას. მეტი ადამიანი იქ დავიღლები, რა დამასვენებს იქ. მე ვერ დავისვენებ. გამოკეტილი სასტუმროში, რაღაცა ჩადი შეჭამე, რაღაცა კი ბატონო დაწეკი აუზზე, ვერ ვისვენებ, რა გავაკეთო? მე მხლის. ესეთი ადგილი მე ვისვენებ ბორჯომში. ადგილი, სადაც ძალიან ჯერ მიყვარს მშვიდი, წყნარი. მე კიდე არის, როგორც აი სასიარულო არის რა. გამოვალ და რაღაც წავედი. რავი არ იმენა ვერ დაასვ 10 დღე რო დარჩე, 10 დღის განმავლობაში სულ ივლი. 1-2 დღე კაი გამოვიკეთეს. გამოკეტილი სახშიც ვარ, კაცო, ლოგინში სახშიც ვისვენებ ვაიმე. რა მნიშვნელობა აქვს ახლა ბორჯომის ლოგინში ვიღაცის და არა მნიშვნელობა აქვს ჩემი ლოგინი უფრო მეგებრიელება ზოგადად. მაგრამ აი მაგას ვიცახი, ხო? ვისთვის რა არის დასვენება ხალხო? შეიძლება ვიღაცისთვის უბრალოდ ზღვის ნაპირზე ჩამოჭდეს და 10-15 წუთი და აქ მოახდინოს იმხელა განტვირთვა. ისეთი განტვირთვა, რომ ეს იყოს მთლიანი, ესე რომ ვთქვათ, გადატვირთვა მართლა ორგანიზმის, ხო? ძალიან იმოქმედებს. სხვადასხვის წყალი, კი ბატონო, პირველ ადგილზე დგას. ვინც არ იცის, მაქვს ნათქვამი ადრენდელ გაშლებში, თუმცა ეს ვიდეოები აღარდებს. წყალი ეს არის პირველი ადგილი უჭირავს დასვენების და განტვირთვის ხრივ. მერე მოდის მთა, რომ იცოდეთ. და მით უმეტეს ზოდიაკოთი თუ წყლის ნიშანი ხართ, ესე იგი თქვენ წყლის მხარეზე უნდა დაისვენოთ. აიგეთ? შესაძლებელია კაცო, აქ სულ სხვა, რა ვიცი, ოჯახური გარემო გესიამოვნოთ, შეიძლება სოფელი გესიამოვნოთ ვიღაცას. ხის ძირში იქ რომ ჰამაკში ჩაჯდებით, ან უბრალოდ დაჯდებით და ერთჭიქა ყავას დალებთ თუ სიმინს გაჯუყნით. თავის მიანად რა ქვია მაგას?
ნაკურჩალეოდ რაღაცა სამძახია. რა ვიცი, მოკლედ რაც არის შიგნით გული. აი მიანად რო შესჭამთ და გამოწუწუნეთ წვენს მარილიანს. შეიძლება ვიღაცა ამით მოახერხოს საკუთარი რაღაცა თავის ხო ხვდებით? ეს აქ ფოი რა ვიცი რა. ეს პეროს გარჭობა არ ნიშნავს დასვენებას. მე ასე გეტყოდით პირდაპირ. ამიტომ ეს თქვენს შინაგანს მოусმინეთ თქვენთვის რომელი მხარე იქნება, რა იქნება უკეთესი. ძალიან კარგად მახსოვს და არასდროს დამავიწყდება მის მერე ესეთ რაღაც არ მღირსებია. ბინის შეცვლა გვიწევდათ მე და დედას და ნაკირავებში ვიყავით მაშინ ვსწავლობდი რაღაცა და გადაბარგების დროს მოხდა ისე რომ დაიწყო წვიმა და მოვდივართ გზაში. ისეთი წვიმა იყო, ისეთი თავსხმა წვიმა იყო. ვკლედ რა თავიდან ფეხებამდე გავიილუპე რასაც კი, მაგრამ იმდენად სასიამოვნო იყო ჩემთვის. ეს არის ხალხო, 1-20 წლის წინანდელი ამბავი, მეტი თუ არა. 20 წლის, რაც სტუდენტი ვიყავ მაშინ. ნუ კარგი, დამნიშნულა 20 წელს რა საკმარისი არ არის, 20 წელი რომ ეს იმდენად გესიამოვნება არ დაგავიწყდება. ეს არის რაღაც ალბათ პიკი, ხო? ზე პიკი. იმ მომენტის. მე იმდენად ბედნიერი თუ რაღაც ვიხსენებ, რომ მახსენდება ესეც სიამოვნებას მგრის, დაიჯერებთ. მის მერე ესეც წვიმაში ვერ მოვხდი ახლა. ეს მოხდა, ნახეთ, ეხლა შეგნებულად რომ გადიხარ, რომ წვიმა დაიწყო და მოდი დავსვათ და სხვათა შორის წმენდაზე ძალიან კარგად მუშაობს. აწი ზაფხულია შეგიძლია გამოიყენოთ ეს თავიდან ბოლომდე დასვენება. ძალიან აი ენერგეტიკულად წმინდავს ადამიანს. მე არ ვამბობ ჯადოს ხსნის, არა გენაცვალე. თქვენ ჯადოს თემა და ენერგეტიკული წმენდა ერთმანეთიდან გერევათ. განსხვავება არის ძალიან დიდი. აი ეს წვიმა ამაში დაგეხმარებათ, როგორც მარილიან წყალს იყენებთ. ზოგადად შეგიძლიათ კი ბატონო გახვიდეთ, მაგრამ მე რას ვოსვამ ხას? ესე რომ გადიხარ ახლა და ამის გულისთვის და ეს იყო რაღაც ისე სპონტანურად შემთხვევით ისე მოულოდნელად მოხდა. და იმდენად, რავი, ენერგიაზეც იმოქმედა და ძალიან კარგადაც მახსოვს, ხო? თქვენ თავს დაუკვირდით რა არის თქვენს მატერიაში, სიმდიდრეში, აი ამ რაღაცა ფოი რაღაცებში, ნუ ეძებთ ამ ყველაფერს, შეიძლება ეს ძალიან ბიუჯეტურადაც მოგვარდეს და თუ მანდა მაინც ახლა ეს ღირებული რამე გინდათ და ეს გონიათ მოგანიჭებთ თავს, მაშინ ესეც უნდა გაიმეტოთ თქვენი თავისთვის თუნდაც ერთდღიანი. გაიგეთ? ან თუნდაც საათობრივი რა ვიცი, როგორი საშუალებაც გაქვთ. ესეც ხო შეიძლება რამდენიმე საათით თქვენ სასურველ სასტუმროში შეხვიდეთ და ისიამოვნოთ. ხო, მამაკაცთან არ გულისხმობ. რა უნდა დავაკონკრეტოება რა ვქნა ახლა. აი აქ არის შეინარჩუნეთ ასევე ემოციური წონასწორობა. და დააკვირდით იმას, რა გზღუდავთ. რა. თუ ვინმეს ეხება, ესე იგი ეს ადამიანი გზღუდავთ და არ უნდა მისცეთ უფლება თქვენ სივრცეში იმდენად შემოიჭრას, რომ შეგზღუდოთ. გაიგეთ? კი ბატონო, აქ გვაქვს ესე იგი რა? შეინარჩუნეთ სიმშვიდე, ემოცია, წონასწორობა. და თქვენში არის ყველა ის რესურსი, გაიხსნება ეს რაღაც ჯადოსნური კარები, მოდი ასე ვთქვათ. ამის შემდეგ მოდი დავასრულოთ, კი ვისაუბრეთ დიდი ხანი. არის შედეგი რა იქნება ეს მინდა. შედეგი ამ ყველაფრის შედეგი
რა იქნება ახლა მე კი ვთქვი, მაგრამ მოდი არომატს დასტური, ხო? დასტური გვინდა. ნახეთ როგორიც ისარტყალა დაფიქსირდა, არ იფიქროთ ახლა რომ ნინო ყოველთვის ესე ამბობს დაუშვათ და ან რაღაც არა. არც ჩამიწვია შეხედეთ, ხო? არკანი. პირდაპირ დაფიქსირდა, ასე რომ ვთქვათ, ეს ცისარტყელა, ხო? და ძალიან ნახეთ როგორ არის ღრუბლებიდან სინათლე როგორ ანათებს. მხოლოდ ამას დააკვირდით ახლა მნიშვნელობას, მე წაგიკითხავთ დანარჩენს უკვე. აი აქ ზუსტად ნათლად დაინახავთ შედეგებს. გაიგეთ? აქ სტიქიები. რა საინტერესოა. სტიქი. ბევრი სიმართლე გახდება თქვენთვის, რას მოგიტანთ ეს ყველაფერი, ნახეთ. ცხადი ხო, აი რაღაც შევყევი თითქოს ფიქრს. ნახეთ როგორ არის, ისევ განახებთ ამ არკანს, რა ენერგია წამოვიდა, ხო? და განმარტება ამ დასტის, ამ არკანის ზოგადად ასეთია, მნიშვნელოვანი რაღაცები გამჟღავნდება, გაიგებთ, როგორც გითხარით, თქვენში არის, გაიხსნება ის ჩადოსნური კარები თქო და ის ზუსტად ამ კი, აი ზუსტად ამოვიდა არკანი, ხო? განმარტება, აი აქ როგორ არის განთავისუფლება, აი ძველს, თავისუფლდები, ეს მომენტი არის, ყველაფერი დაგავიწყდებათ, ძველი. ანუ თქვენ ის ძველი ყველაფერი გადაამუშავეთ და გადადით აი ამ ახალ ეტაპზე, ჩადოსნური კარები იხსნება, ეს არის ცვლილება, ცოდნის დაგროვება, ცოდნა, რაღაცა ის თქვენი შინაგანი, რა არის ამ ჩადოსნურ კარებში, ესე რომ ვთქვათ, სტაბილური წინსვლა, თქვენი ინტუიცია ძლიერი, ახლა აქ მარტო ამეთი არკანი კი არ მოშვები, აქ რაცაც კიდევ მაქვს განლაგებაში. თქვენი აი შეშების, ზუსტად აი მიჯაჭვულობების და რაღაცების გაცნობიერება, აი ამას ყველაფერს გაცნობიერებთ. და ახალ ეტაპზე სულ სხვა პიროვნება იქმნებით. აი ეს ვიდეო კი მრავალჯერ მოსასმენია. მე ვფიქრობ, რომ რაღაც საზეპირო არის, ხო? მეც უნდა მოვისმინო ეს ვიდეო თქვენ წარმოიდგინეთ, იმიტომ რომ ეხლა აწი შეიძლება წამოვიდეს ისეთი ნაკადი. ნახოთ, რაღაც საინტერესო ისეთი ინფორმაცია მომაწოდოს, მე პირადად ჩემზე მაქვს. საუბარი ერთ-ერთ გოგოს გულისხმობ, ნახოთ რა სიზამს შეიძლება მოусმინო, ხო? რამე თქვას ისეთი საინტერესო ინფორმაციები. აქამდე ყოველ შემთხვევაში მე ვერ პოულობ საჭირო ინფორმაციას გაშლებიდან. ბევრი შემხვედრია ძალიან დიდი ბოდიში უკაცრავად არის არა ერთ-ერთი ის ქალბატონი, რომელსაც ხშირად ვახსენებ, დიდი წვლილი მეუძღვის მეთქი. მაგასთან მაქვს უბრალოდ ტელეპათიური კავშირი. გინდა იჯერეთ, გინდა არა, როცა მე რამე მჭირდება, ვერ პოულობ, ზუსტად იმ დროს მიჩერდება ვიდეო, ზუსტად იმ ადგილიდან, რაც მე ინფორმაცია მჭირდება. ბოლომდე არც უსმენ. აი ზუსტად იმ ადგილიდან. იხსნება მისი ვიდეო. ეს არის სასწაული მართლა ოღონდ. თვითონ არც იცის ამ ადამიანმა. სამწუხაროდ წესით უნდა იცოდეს, ხო? ღირსია უბრალოდ იცოდეს. მაგრამ ზოგადად ხშირად არის, რომ
ჩემ ჩანაწერებს ისე მემჩდები შემდეგ და უსმენ. კი, და მარგია, მეც მარგია. იმიტომ რომ ისეთ რაღაცებს ვაჟღერებ ხანდახან მე თვითონ რომ მოვისმენ, ეს არ არის ხალხნო რეკლამა. რა რეკლამა არის რეკლამა. მეხა დავებით. რეკლამა საერთოდ იცით რა არის? რეკლამა არის ის რაღაცა გაფუჭებულ თუ ისეთი არასასარგებლო რაღაცას არაჯანსაღს რაღაცას, რაღაცა ვიღაცას ჩავარდნილ თემას თუ პროდუქტს არეკლამებ კი რომ კლიენტი მოიზიდო. ეს არის მე თვითონაც ჩემი მსმენელებიდან, რისთვისაც მადლობას გიხდით პირადად მოვიდნენ და მითხრე ქალბატონო ნინო შენო ესო გაშლაში საუბრობ ეს თემა რომელი მეთქი და მე თვითონ რომ სკროლავ და ჩემი ვიდეოები მეც მხვდება რა თქმა უნდა და რომ მენტალურად არ ვსაუბრობ აქ მეთქი მოვისმინე რაღაცა ადგილები ეს მე ვარ მეთქი ჩემ თავს მე თვითონ არ დაუჯერე ენერგიიდან წაკითხვა როცა ხდება ასე არის ზოგადად ეს არ არის გასაკვირი თემა და ეს არ არის რეკლამა. ამიტომ მე აქ დღეს რა ინფორმაციაც გავაჟღერე, მე ვფიქრობ, რომ ეს არის კი ისევ მოსასმენი ინფორმაცია. და ვისაც რეკლამა გონიათ, კი ბატონო, თქვენთვის რეკლამა იყოს. გააგრძელეთ თქვენი პოზიციიდან ცხოვრება, ეს არ არის იძულება. მე არ გაიძულებ არც ერთ თქვენთაგანს. თუმცა მე რაც ვისაუბრე, ჩემი ბოლო არკანი ზუსტად ეს იყო, რომ ამ ყველაფერს თქვენ გააცნობიერებთ და თქვენთვის გაიხსნება სრულიად ახალი კარები, წარმატებული სხვათა შორის. ეს არ არის პირიქით, ნათელი გახდება თქვენთვის ბევრი დაფარული ინფორმაცია. ძალიან ჭკვიანი ხდება აქ ადამიანი, ძალიან ჭკვიანი. ამას თქვენ ახლა თქვენ თვითონ თითქოს აჩერებთ და აი ამიტომ გითხარით აქ არის მოქმედების დრო. თქვენთან მოდის ინფორმაცია. დღეისთვის სულ ეს იყო. შეგიძლიათ და გადააზიაროთ და კომენტაროთ გვერდის განვითარებისთვის. მე მაგალითად დავდგე და მინდა ვუყურო ამ ენერგიას. აქ იმხელა სიბრძნე მართლა და იმხელა რაღაც დაფიქსირ და არის. აი ეს ამოვსრუტო მინდა. მეც მინდა თქვენ წარმოიდგინეთ. იმდენად კარგი ინფორმაცია და ენერგია მოდის. იმდენად ნახეთ დიდი ცოდნა, ან დიდი გამოცდილება, ან დიდი რაღაცა, ვიცი შეიძლება აი დაფარული თქვენ რაც გაინტერესებთ, აი ის ყველაფერი იმდენად მოდის, იხსნება ეს. აი მე მაგალითად მე რაც მაინტერესებს ეს რო ახლა ჩემთან მოვიდეს ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, მინდა, ხო? გაიგეთ, კარგი ენერგია რომ არ ფიქსირდებოდეს, არ მენდომებოდა. ჩემთან დაკონტაქტება ხდება 5938887 WhatsApp-ზე. უნდა მომწეროთ, არ უნდა დარეკოთ. დაგემშვიდობებით.